როგორ ახართ გოგონებო, იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს მოდით გავშალოთ რა უნდა საერთოდ ამ ადამიანს თქვენგან ამ ურთიერთობისგან და საერთოდ რა ხდება. გავერკვიოთ ამაში ზოგადი გაშლების მადლი და რა თქმა უნდა ყველას უღმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი აქტიურობისთვის, ლაიქებისთვის, საოცარი დადებითი სიტყვებისთვის, ძალიან მიყვარხართ და ყველას გისურვებთ ბედნიერებას და რაც მთავარია ორმხრივ სიყვარულს, როგორი კარგი დამთხვევა ორიანი თასი, ორმხრივი სიყვარული, ისე როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ. საერთოდ გული არ უნდა გაიტეხოთ, ეს არ არის უფასო რჩევები და რაღაცა გაუცნობიერებელი რჩევები, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ ვინმესგან ხართ განაწყენებული, ის იმას არ ნიშნავს, რომ ყველა კაცი ერთნაირია, ყველა ქალი ერთნაირი. არ არის ასე. ნახოთ. რა უნდა საერთოდ ამ ადამიანს ამ ურთიერთობისგან თქვენგან რას ელოდება საერთოდ ნახოთ. რას ელოდები? შენ გელოდება, ნახოთ. რა უნდა? საინტერესოა რა უნდა. პოზიცია, მსხვერპლის პოზიცია ადამიანს, რომელსაც ყოველთვის აქვს არგუმენტი. ყოველთვის აქვს არგუმენტი, რატომ შეიძლება არ მოქმედებდეს, რატო შეიძლება მაგალითად მოქმედებდეს და ეს იყოს რაღაცნაირი ორაზროვანი ან თუნდაც აზრიანი, ყველაფერზე აქვს თავისი არგუმენტი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ შენ ხარ ისეთი კვერთხის დედოფალი, რომ შეუძლებელია შენ რომ არ უნდოდე ამ ადამიანს პირდაპირ გაგებით, მაგრამ გრძნობს შენს ენერგეტიკას უფრო. აი შენ რომ გინდა რაღაცნაირად შენ უნდა იმოქმედო თითქოს ან იცი როგორ რაღაცა მე მინდიხარ შენ, მაგრამ ვატყობ რომ უფრო შენ გინდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქტიურობა, ენთუზიაზმი, თუნდაც კითხვების დასმა გრძნობს რომ არის თქვენგან. რა თქმა უნდა, თუ მსგავს სიტუაციაში არ ხართ, სხვა ვიდეოებს დაელოდეთ გოგონებო. კარგი, მოდი ვნახოთ, საერთოდ არ ის რო იყო ესა რუსულ სიმღერა რო იყო ადრე. დელფინი რუსალკა ნიპარა, რანაირად, არ გამოდის, არა ხართ წყვილი, არანაირად, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად უმოქმედო ან მის მოქმედებას არანაირი პროგრესი არ აქვს და სხვათა შორის მინდა ვთქვა, აი რასაც ვკითხულობ იმას ვამბობ, კი არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ ურთიერთობაში აზროვნებითაც პროგრესი არ აქვს. ვერ ხედავ პროგრესი. შენ გაქვს პროგრესი, მაგრამ ნახე დაუკვირდეთ მეორე მხარეს, შენ თუ პროგრესი გაქვს, მაშინ არ უნდა იყო ამ ურთიერთობაში და რაღაცნაირად ეს ადამიანი არ უნდა გრძნობდეს შენს ენთუზიაზმს, რომ შენ გინდა, მაგრამ გრძნობს. კარგი. რა გიზიდავს ამ გოგოში ვიზუალი? თუ რატო გინდა ესე? რა გიზიდავს? აი რა არის ყველაზე მეტად, რაც გიზიდავს, მაინტერესებს ხასიათი. შენ გაქვს ისეთი ხასიათი, რომ აი გინდა არ გინდა რომ მაინც გინდა ეს ქალი და მიდიხარ აი შენს მიზნამდე და თითქოს გრძნობს რომ აი თვითონაც რაღაცა მიზანშია ამყვანილი და ამას გრძნობს. სხვათა შორის უღვევებ, ნახე როგორ რაღაც არის ამოვარდა ქარის არ ვიცი კაის ნიშანია თუ ცუდის ნიშანია, მაგრამ მე ვფიქრობ კარგის ნიშანია, რატო იცით, ძალიან მიყვარს ღამე, როცა წვიმაა და როცა ქარი ფშტუილობს. მოკლედ, თვითონაც კვერთხის მეფეა და რა არიცი? შენ მას კიდე უღვევებ რაღაცა სხვა მამაკაცურ ხარისხს. ახლა მომწერენ მან და მაინც. სხვა მამაკაცურ ხარისხს. მაგრამ შენთან რატო არა გახსნილი ეს მისი პოტენციალი, არ ვიცი. შენ ხარ ისეთი ლიდერი, ისეთი მაგარი, რომ აი შენთან უკანიხევ შენი ნებით თუ იჩრდილები, შენი ნებით იხევ თუ მისი ნებით. არ არის მთლად ისეთი მსხვერპლის პოზიცია. არ არის. უბრალოდ რატო იხევს იცი უკან? აი ზუსტად ის დასტის ბოლოს რაც იყო ტყუილა და არ გირჩიეთ კი არა, გისურვებთ ორიანი თასი, ორმხრივი სიყვარული, როგორ რაღაცა იცი, მართლა წყვილი ხართ, მართლა შეიძლება თქვენგან გამოვიდეს. კი ვთქვი, არ ხართ წყვილიო, მაგრამ მართლა შეიძლება გამოვიდეს აქედან წყვილი. უბრალოდ სხვადასხვა მხარეს იყურებით. აი რაღაცა ვერ გაიყავით, რაღაცა ერთ აზრზე ვერ ახართ. საერთოდ სიყვარული კია, კარგი, მაგრამ თუ თანამგზავრი არის, ნახე, შენთან უფრო მეტად გავაგრძელებ მე ურთიერთობას, ჩემი თანამგზავრი თუ ხარ, ერთი გზით თუ მივდივართ, უფრო კარგი იქნება ყველაფერი, მაგრამ ეხლა შენ თუ სხვა გზით მიდიხარ და სხვა საერთოდ რეალობაში ხარ, არ გამოვა ეს სიყვარული, ხო ასეა. ხო და რაღაცა მსგავსი სიტუაცია აქაც. მე აქ ცოტა მეჩვენება ეს ყველაფერი აბდა-უბდა.
აბდაუბდას ვკითხულობ? რეალურად აი ეს აბდაუბდა? არა, ცხრიანი თასი. აბდაუბდა კი არ არის. არ არის აბდაუბდა. ანუ მე შემიძლია ვილაპარაკო სიყვარულზე, მე შემიძლია ავხსნა ჩემი ემოციები შენს მიმართ, მაგრამ იცი რა, ეს შემიძლია ავხსნა მხოლოდ და მხოლოდ სიტყვით, მაგრამ მოქმედებით ეს ადამიანი არაფერს არ იზამს და არც აკეთებს. ესე როგორი გამოვლინება იცი, პაჟი თასი მაგალითად ჩემი საყვარელი ის რო არის, აი მინიშნებები როცა არის თორებზე, ცეცხლები, გულები, დამგულა, დამილაიქა, იმედია ოდნოები არა, დაგიკლასა, რაღაცა ამდაგვარი. ან მოგიკითხავს და მე არაფერს არ აკეთებს და ნუ ერთი სიტყვით თავისებური რაღაცნაირი როგორი ხარ საერთოდ ამიხსენი კი ჩამოკიდებული პოზიცია ხარ, მაგრამ მაინც როგორი ხარ? ტუზი პენტაკლი ხარ? ვისთვის ხარ ტუზი პენტაკლი? შეხედე? როგორ რაღაცა იცი, შენ გიჭირს ჩემი გაგებაო, თორე რეალურად როგორი ვარ და არაჩვეულებრივი, სტაბილური, კარგი ვარ, უბრალოდ შენ ვერ დამოღამევ, ამას გეუბნება, თორე მე ძალიან კარგი ვარო. ანუ ეს როგორი ჭკვიანური манипуляცია იცი, შემიძლია მე ესე ვთქვა, რომ იცი რა, მოგიშლი ახლა მე შენ ნერვებს, მთელი შენი ცხოვრება, ანახევარი ცხოვრება სამდე იქნება და გეტყვი, მე არაჩვეულებრივი ადამიანი ვარ, უბრალოდ შენ არ შეგიძლია ჩემი გაგება, არ შეგიძლია მივიღო და აქეთ გამოვხატო მე პრეტენზია. ისა манипуляცია. თქვენ თუ ასეთ ადამიანს აყვებით, სულ დაიჩრდილები, სულ დაითრგუნები. ამიტომ ეს მესიჯები მაგდებს იმიდან, რა ქვია, ბოდიშკი ხდით გოგონებო. ამიტომ თავისი არგუმენტები თვითონ ესეთი კი აქვს, მაგრამ არ აყვეთ ამაში. არ აყვეთ. საქმეც იმაშია, რომ რაღაცნაირად მაინც ეს ურთიერთობა წავა და წავა, რისკენ წავა. როგორი, ანუ თუ იარსებებს ურთიერთობა, ხო შეიძლება მან და მაინც დადებითად არ იარსებობს და იარსებობს მაგალითად ტოქსიკურად ან რაღაცა გაუგებრად. მოდი ვნახოთ, ანუ იარსებებს უთ არ ვამბობს, მაგრამ როგორ იარსებებს ეს ურთიერთობა, როგორი არსებობაა ეს? სულელი სარკანი, ხუთიანი პენტაკლი. ან ძალიან როგორ ვთქვა რა, ძალიან ეს ყველაფერი ძალიან არასერიოზულია. რო იტყვენ აი რო ჩაიცმევ რაღაცა რო უკვე დიდი ხარ ყველანაირად და უკვე ძალიან მინიუბკა რო გაცვიან, ძალიან ცოტა ისეთი თინეიჯერი რო ხარ და კი კარგია, მორგებული გაქვს შენი სული, ამას იზიდავს, მაგრამ არ გიხდება, არ შეგეფერება, შეუფერებელია მისი ქცევა, დაუხვეწავია მისი ქცევა, გაგრძელდება ყველანაირად, მაგრამ ხან დასრულდება, ხან დაიწყება, მერე იმ იმედით რომ ყველაფერი კარგად იქნება და მთლიანობაში რა გამოდის, ანუ არაფერი ადამიანს აქვს ძილი. გეგონება რომ აი ძინავს ურთიერთობაში. დღეს მაგალითები შემიძლია ბევრი მოვიყო, ანუ მერე და მერე უფრო გამოფხიზლდება, მერე და მერე. ანუ ჯერ რაღაცნაირად მე ვერ უყურებ, რომ პროგრესს განიცდიდეს. ესე იგი შენ გინდა თან ამ გოგოსთან, მაგრამ იყო თავისუფალი. ხო ასია? კი, ასია. ანუ როგორი ურთიერთობა გამოვა. თა რა არის, იცი, მოლოდინიც აქვს იმის, რომ არ უნდა ეს ყველაფერი დამთავრდეს. შენ ხო ხვდები, რომ აქ ამისკენ მაინც წავა თუ ასე გააგრძელებ. საკამათო, ანუ ვერ გამოვტეხე ანუ ეს ადამიანი. როგორია, იცი, როგორ ადამიანს ვკითხულობ? ყველაფერზე პასუხი აქვს. ზოდიაქო ლომი, მამაკაცი, ერთს მიწერდა 17-ს მოგწერს. ყველა ლომი ერთნაირი არ არის, მაგრამ მე ხა ამოკრებილი მაქვს ესე ნაცნობები, მეზობლები და ასე შემდეგ რა, ზოდიაქოებზე. ჩემი ისა მაქვს. მაგრამ ლომს გავს მაგრად. რთულია საერთოდ ამ ადამიანს რამე აუხსნა. რთული ამ ადამიანს დაანახოს სიყვარული და რთულია საერთოდ რამეზე გითხრას შენ მართალი ხარ და შენ ბევრს უძლებ ან რაღაცა მადლიერება დამაკლდა. ცოტათი მაინც მინდა რომ ვიგრძნო მადლიერება. ეს გოგონა რო ესეთი ლიდერია და ესეთი სხვანაირი ხასიათის არის, ეს გიშლის ხელს რომ არ აღიარო? მაგი. გაჯიბრება. დაგანახებ მე ჩემო არყოფიც. მე შენ შეგვსვავ იმ ემოციაზე, რომ არ დაგანახებ. აი მარც მადლიერებას არ ვაღიარებ შენში თუნდაც ისე, რომ ოჰოჰო რა კარგი ხარ, როგორ მინდა შენთან, ანუ სრული უარყოფა. ანუ შენთან ასე მუშაობს აშკარად, იმიტომ რაც უფრო მეტად უარყოფს, ამას გრძნობ და
უფრო მეტად საგონებელში გაგდებს. რაც უფრო მეტად წყობიდან გამოდიხარ და აი მოუჭრი ყველაფერს, აქედანაც კი დარდობს, მაგრამ მოწონს და სიამოვნებას იღებს. ნუ ახლა შევხედე 10 წუთი ვლაპარაკობ რაღაცა ისეთ პერსონაჟზე, ნუ არ ვიცი. რატო უნდა გინდოდეს ამ ურთიერთობაში? თან დიდი ხანია. კარგი. მოდი ვიკითხოთ ახლა მთავარი. აი შენ როგორ უნდა მოიქცე ამ შემთხვევაში? ნუ კი ვიცით ახლა როგორ უნდა მოიქცე, მაგრამ მაინც მისი ნახე, არავითარ შემთხვევაში არ აყვე ამ ადამიანს არაფერში. თუნდაც რამე გეწყინოს, თუნდაც აი პასუხის დაბრუნება, ან სრული იგნორი. აი როგორ რაღაცა იცი? სრული იგნორი თუ არა, მაგალითად რამეს გაწყენინებს, ან რაღაცა სათქმელი გექნება. უნდა დაუბრუნო ისეთი პასუხი, რომ შენ გარუარ რაღაცას მიჩვეული, აი მაგალითად ისე თავაზიანად გაუღიმებ. აი თითქოს რაღაცა რო ჩინურად გელაპარაკება და ხარ თავაზიანი, გესმის ყურში, მაგრამ ვერ გებულობ რას გელაპარაკება. აი რაღაცა ესეთი უნდა შეიმუშაო. ანუ არ აყვე არანაირ ემოციაზე, არანაირ რეაქციაზე, იმიტომ რომ აქ ჩანს, რომ გამოგიწევს მაინც. რაღაცნაირად გამოგიწევს, ამით სრული რელაქსი, სრული სიმშვიდე. პენტაკლების დედოფალი თავს იფასებ მაქსიმალურად. და ადარებ ყველაფერს წარსულში, არ ვიცი რატო ამოდის წარსული, მაგრამ წარსულიდან გამომდინარე აქტა რომ გეუბნება რომ შენ და გამოგეტანა დასკვდები. ამ ადამიანთან თუ არა ზოგადად ნებისმიერ ადამიანთან არ ვიცი რაღაცა წარსულისკენ გიბიძგებს რომ გადახედე წარსულს და გადახედე ახლა რა ხდება, რაღაცა ვერ გაიგე, რაღაცის იმედი ქონდა და ბოლოს როგორც წარსულში იყო ისეა ყველაფერი, ანუ უარყოფითი. ვიკითხოთ ერთი რაღაცა მაინც რამე დადებითი მინდოდა მეთქვა და ხუთიანი პენტაკლი საერთოდ ესაც ჩემი საყვარლისი ტარო. აი რაც არ უნდა არ მოგეწონოს, ხო? მაინც პასუხობს ისე როგორც არის რეალობა. მე მაინც განმეორდები იმას, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კი ვინმეს გონია, რომ ჩემი საუბრიდან რამე ლაგდება, ან რაღაც უნდა მოусმინო, არც ლაგდება და არც ჩემს სიტყვებზე არ არის რამე დამოკიდებული, ეს არის ზოგადი გაშლა და უბრალოდ უნდა მიიღო მინიშნებები, თუ შენ ამ სიტუაციაში იმყოფები. ეს არ არის პირადი უნდა მომისმინო, რა თქმა უნდა, მაგრამ აქაც უნდა მომისმინო, მაგრამ არა თუ ისე, რომ აი всё, აქ ასე ითქვა და მორჩა. რამე კარგი შეიძლება მოხდეს აქ. პირველად როგორც მოვიდა. კარგი როგორ შეიძლება მოხდეს აქ, როგორც თვითონ არის ეს, ანუ სანამ ეს ადამიანი იქნება ურთიერთობაში ერთი და იგივე ელოდეთ. ანუ ეს ყველაზე მტკივნეულია ალბათ, რომ არა, ეს ის ტიპაჟია, რომელიც ადრე თუ გვიან მაინც იმას გამოავლენს, რაც ახასიათებს. სიუხეშეს, თან აქტიურობა, თან გაჩერება, გამყინვარება, აგრესია, ვის რა, ეხა ყველაზე ვერ ვიტყვით გოგონებო, ვერანაირად ვერ ვიტყვით, მაგრამ ასეა. გადაწყვეტილებას მაინც როგორც ასეც, კაი, არ გინდა პროგრესი, რაღაცა ხო შეიძლება გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ არ უნდა გადაწყვეტილების მიღება, თუნდაც რომ წავიდეს თავის გზაზე, თავის გზაზე არ მიდის. რატო არ მიდიხარ შენ გზაზე, მოდი ვიკითხოთ. ანუ იმდენად მოწონ ხარ, იმდენად კარგი ხარ ხო, მზე ანათებ, კაშკაშა ხარ. ერთი წუთით. როგორი ელასტიური ვარ, წამში ამოვიღე. მოდი ვნახოთ. რა უშლის ხოს, აი რატო არ მიდის? შვიდია, როგორი არასწორი ტიპია, გონია წავა? თავს მოგაჩვენებს, რომ წავა, მართლა მოგაჩვენებს, მაგრამ სინამდვილეში ისე დროს გამოხდება, რომ აგაფორიაკებს და ამას აქ ამის ნიჭი, რომ აგაფორიაკოს. მაგრამ მე აქ გეტყვით. კი, გასაგებია, როცა გაფორიაკებს და იცი რატო გაფორიაკებს, საერთოდ რასაც ელოდები დიდი ხანია და ჩადებული გაქვს ამდენი რესურსი. მე რაღაცა ზამას კავშირო ხარ, ესე რანაირად ხდება, რომ შენ შენებურად ვერ მიიღო და ზუსტად ეს ინტერესი გაფორიაკებს მე სინამდვილეში, თორე შენ კი არ გიყვარს ეს ადამიანი. იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ ახლა რაც მე წავიკითხე, გიყვარდეს, ან თუნდაც შენ თავი გიყვარდეს. წარმოუდგენელი. კარგად დააკვირდი, რა ხდება ამ დროს, რა გიზიდავს, უარყოფა. ის, რასაც ელოდები და დაჟინებული ხასიათი რომ გაქვს ადამიანს, რა,
მე მაინც დაველოდები და მივიღებ იმას, რაც მე მინდა, მაგრამ გიღირს რომ მიიღო, ანუ ღირს ეს ადამიანი ამდენად, მაშინ ეს თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, გოგონებო. მე ყველას გელოდებით კომენტარებში, როგორც ყოველთვის ყველას ვცნობ, ვინ არის თავის ისტორიებიანად, ყველაფერს ვკითხულობ და რა თქმა უნდა, გამეცემთ ვიზი აქვს საუბარი და არ დაგავიწყდეთ თქვენი მადლიერება, იმიტომ რომ ზოგადი გაშლებიც, რა თქმა უნდა, კი აუფასო, მაგრამ უფასო არაფერი არ არის. კოცნით და გეხვევით.